საქართველოს ოკუპირებულ ტერიტორიებიდან იძულებით გადაადგილებულ პირთა განსახლებისა და ტოლთა სამინისტრო დევნილთა საცხოვრებელი კომპლექსის მშენებლობისათვის 107 მილიონიან პროექტს იწყებს. იძულებით გადაადგილებულთა საცხოვრებელი კორპუსები ქალაქ თბილისში ხწაინს დასახლებაში მდებარე მიწის ნაკვეთებზე აშენდება. ენდერში გამარჯვებული კომპანია ორთვიან ვადაში მშენებლობისათვის მოსამზადებელ სამუშაოებს დაასრულებს. დღეს სამინისტროს სატენდერო კომისიამ გამოაცხადა ტენდერი სახელმწიფო შესყიდვაზე 822 სართულიანი სახლის მშენებლობის შესახებ თბილისში კწანისის დასახლებაში. პროექტის ღირებულება არის 107 მილიონი ლარი. გათვალისწინებულია 2098 საცხოვრებელი ბინა და ხანგრძლივობა მშენებლობისა 2 წელი. მშენებლობა უნდა დასრულდეს 2016 წლის ზაფხულში.